ადამიანი თავისი ბუნებით არა მკითხველი, არამედ მსმენელი არსებაა. მხედველიც, რა თქმა უნდა. რასაც ვისმენთ, იმას ვხედავთ კიდეც. შეგვიძლია მისი შეგრძნება, სივრცეში განლაგება, ბგერების ხანგრძლივობით დროის შესახებ წარმოდგენის შექმნა. ჩვენ გამუდმებით ბგერებში, ხმებში ვცხოვრობთ, საკუთარში და სხვისაში, მშობლიურსა და უცხოში. ჩვენ თავად ვართ ბგერა და წარმოვშობთ ბგერებს. ბგერა არის ახლა და ამ წუთას ის, რასაც ჩვენ სინამდვილეს ვუწოდებთ. გერმანული აქცენტუირებული ენაა. მარიკა მესმის ხოლმე ჩემი გერმანელი და რუსი მეგობრებისაგან. რა უცნაურია, რომ ეს უცხო ინტონაცია, რომელიც ამდენი წელია მეხამუშება და ღიმილს მგვრის, უცებ მშობლიურად გადაიქცა ჩემთვის. გეზა მარიეტას მიერ წარმოთქმული მარიკა მას მერე, რაც ის რამოდენიმე კვირის წინ ამ ცხოვრებიდან წავიდა. ვიცი ამიერიდან სითბოთი ამევსება გული, როდესაც აქაური ნაცნობები მარიკას დამიძახებენ. ეს ერთი სიტყვა, ხმა ჩემს შეგრძნებებში გადაიქცა მუსიკალურ ნაწარმოებად, მთელი თავისი კომპლექსურობით. ჩვენი სურვილისა და განწყობის მიხედვით შეგვიძლია ხმაურების მოდიფიცირება და მისი ჩვენს ერთადერთ საკუთრებაში, მეხსიერებაში განლაგება. მაგრამ რა ვიცით ჩვენ ბგერის შესახებ, რას ვუსმენთ? სმენა გამუდმებით დაკავებულია და გსურს თუ არ გსურს, ყველაფერი მაინც გვესმის. ცივილიზაციისა და ტექნიკური წინსვლისათვის ადამიანები საკმაოდ დიდ, ასე ვიტყოდი, აკუსტიკურ ფასს ვიხდით. გვესმის სხვადასხვანაირი მოტორების თუხთუხი თუ ბრდღვინვა. ზოგი ასეთი მოზუზუნე მოტორი ეკოლოგიური ენერგიის წყარო ქარის წისქვილიც კი არის. ხმაურების ამ მრავალფეროვნებას ჩვენი ნებით ვანიჭებთ უპირატესობას. კომპოზიტორმა ჯონ კეიჯმა ნაწარმოებში 4 წუთი და 33 წამი რადიკალურად მიგვითითა სიჩუმეზე. სხვადასხვა დარბაზებში შესრულებული ეს ნაწარმოები, სადაც არავინ მუზიცირებს, სწორედ სიჩუმის მრავალფეროვნებას გვასმენინებს. იქნებ ამ სიჩუმეში ჩვენი საკუთარი ბგერის ხმოვანება უნდა გავიგონოთ. არა, ალბათ 4 წუთში საკუთარ ბგერას ვერ გავიგონებთ. ჩვენ პატივმოყვარეობებით შეპყრობილნი ალბათ მხოლოდ დარბაზიდან დარბაზში გადავინაცვლებთ ტაშის დასაკრავად და ასე გავლევთ ცხოვრებას. დირიჟორი სერჯიო ჩელიბიტაკე აღნიშნავს: რა ვიცით ჩვენ ბგერის შესახებ და საბოლოოდ მუსიკალურ ბგერაზე? იმაზე მეტი არა, რაც პრეისტორიულმა ადამიანმა იცოდა, რომელიც მიჰყვება რა თავისუფლების ინსტინქტს, ძებნის მას ინსპირაციებით, ცოდნის გარეშე გამოითხოვს მას კოსმოსიდან. ბგერის წარმოშობა და მისი არსებობის პროცესი დამოკიდებულია მის ტენდენციაზე, სადაც რხევები თანაბრად გადანაწილდებიან დროის მოცემულ სივრცეში. ასეთი ბგერები თანაარსებობას ხელს არ უშლიან. მათ ჰარმონიის შექმნა შეუძლიათ. ეს არის მუსიკალური ბგერის არსი. სიტყვები, რომლებიც სხვადასხვა მოქმედებების, ცოდნისა და შეგრძნებების მიკრომითებია, ხომ ასევე ბგერებია. ტექსტის წაკითხვა მათი პირველი გახმოვანებაა. რომელი წიგნი იწერება, რომლის წაკითხვაც ჩემი სიცოცხლით არის გახმოვანებული. მაშ როგორი და რომელია ჩემი